ხდება, ეს არის ალეკო შუღლაძის ლაბირინთი მანუელისთვის. ალეკო არის თანამედროვეობის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორი, ალბათ ბევრ თქვენგანს ისე როგორც მაყურებელს წაუკითხავს მისი ძალიან გახმაურებული ბესტსელერი გადამალვა. ალეკო შუღლაძის წერის სტილი რეალურად ხაზგასმით გამორჩეულია, ცოტა აგდებული და ამავდროულად ღრმა ესეთი თამაში, რომლითაც იოლად გვიტყუებს მკითხველს აი ამ სწორედ აი ამ ლაბირინთში, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოთხრობების კრებულის სახით წარმოადგინა ჩვენს წინაშე გამომცემლობა პალდრაელმა. საქმე ის გახლავთ, რომ ჩვენ ყველანი ადამიანები საკუთარი ბუნებით, ცოდვისა და დანაშაულების არსებები ვართ. ზოგადი აზრით დანაშაულის ჩადენილი რომც არ ქონდეს, ყოველთვის გვაქვს ხოლმე დანაშაულის განცდა, ხანდახან ცოტა პარანოიულიც კი. ეს ერთი და მნიშვნელოვანი ამბავი და მეორე და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ჩვენ თვითონ ძალიან ხშირად ვდებთ ხოლმე სხვებს ბრალს და იოლად ხვდებით სხვების საჯულები და ბრალდებლები ამავდროულად, და სწორედ ეს ორი ამბავი არის ძირითადად აი ამ მოთხრობების განსაზღვრელი ხაზი, ხაზი რომელიც თავის მხრივ გულისხმობს სწორედ ალეკოსეულ ძალიან ღრმა ნიუანსების წვდომას ერთი მხრივ და მეორე მხრივ იოლად საკითხავ ტექსტებს. რეალურად აი ამ ტექსტებში არის კარგად ნაჩვენები, როგორ გვაიძულებს თანამედროვე სამყარო, რომ ერთგვარად ვთქვათ, აი ამ წესრიგში, ამ მოუწესრიგებელ წესრიგში, რომელსაც დამნაშავისა და ამ შემთხვევაში ბრალდებლის ერთგვარი ესეთი წრებრუნვა ქვია, ჩვენც ჩავერთო, ჩვენც ვიყოთ მონაწილეები და რეალურად ვთქვათ სულ მცირე ყველაზე დიდი მსაჯულისგან, ანუ სინდისისგან რაღაცნაირად ვთქვათ აი ამ აჩქარებულმა დრომ გადაგვაგდოს ხოლმე და უიშვიათ ეს შემთხვევაში მივაკითხოთ მას. ეს მართლა საინტერესო მოთხრობებია, მე გუშინ საღამოს ვკითხულობდი და რეალურად როგორც იტყვიან ხოლმე არაზედაპირული აზრით სწრაფად შემომეკითხა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მკითხველი აი ამ ლაბირინთში სწრაფად, მაგრამ ძალიან დიდ ხანს დაუტოვებს მას განცდებს, რომელიც ალეკო შუღლაძისთვის არის დამახასიათებელი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ ჩამოვატაროთ ეს ლაბირინთი. რა შეეხება მეორე ციგნს, რომელიც მინდა რომ წარმოვადგინო, ეს ძალიან საინტერესო ამბავი გახლავთ, მეგობრებო. მრავალ მხრივ საინტერესო